გამარჯობათ. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით სტუმრად კომპანიასთან, რომელიც ეწევა საგადასახადო მომსახურებებს, კერძო საგადასახადო აუდიტს და საგადასახადო ბუღალტერიას. ეს კომპანია არის აუდიტ კონსალტინგი. მე მინდა ვცლად ვილაპარაკო ამ კომპანიაზე და ამას აღიხსნით რატომაც. რა მე საკმაოდ დიდი დრო მომიწია მუშაობა სტრუქტურაში, რომელსაც ქვია საგადასახადო აუდიტი და სტრუქტურაში საკმაოდ ისეთი კარგი მოგონებები მახსოვს, ძალიან ბევრი ვიშრომეთ, ბევრი ვაკეთეთ, ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანმა გაიარა ჩემ ხელში და ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი, წარჩინებული და ჩემთვის ასე ვთქვათ, თავისი ნიჭი დაუნარებით გამორჩეული ადამიანი იყო გივი ბაგრატიშვილი, რომელიც დღეს ამ კომპანიას ხელმძღვანელობს. გივი პრაქტიკულად სტაჟორობიდან დაწყებული და მისი ბოლო პოზიცია აუდიტის დეპარტამენტში იყო შემოწმების ერთ-ერთი სამართლოს უფროსი. ამ კარიერამ გაიარა, ასე ვთქვათ, ნოლიდან მის მაღალსაფეხურამდე და გივი სტაჟორობიდან, ასე ვთქვათ, ჩემთან იყო, ერთად მოგვიწია მუშაობა და მისი ნიჭით, უნარებით და იმით ძალიან გამორჩეული ახალგაზრდა იყო, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ გადაწყვიტა დაეწყო, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა ბიზნესში და ეს კომპანია ძალიან წარმატებული არის დღესდღეობით. ამისთავობაზე თუმაც გადაპარაგება და ის ჩვენ რასაც ვაკეთებთ, გაცნობთ ამ კომპანიებს, ამ სერვისებს, ვინ არის, ასე ვთქვათ, ბაზარზე წარმატებული, ვისთან შეიძლება, ასე ვთქვათ, საქმიანი ურთიერთობის დაჭერა, ვინ არის, ასე ვთქვათ, ხარისხზე ასხვისგებელი, ვინ არის ამ კუთხით გამორჩენილი და მე მინდა თავიდან ბოლომდე მაღალი და სრული რეკომენდაცია მივცე ამ კომპანიას, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს და აი ახლა გივი გაგვაცნობს თავის კომპანიას. მოგესალმებით, მე გახლავართ შეფასე აუდიტ კონსალტინგის დირექტორი. მინდა გაგაცნოთ ჩვენი კომპანიის მიერ შემოთავაზებული სერვისები, რომელიც სრულყოფილად შეგვიძლია შემოგთავაზოთ და შევთავაზოთ ნებისმიერ ბიზნეს სექტორში დასაქმებულ კომპანიას. კერძოდ, ძირითადი მიმართულება ჩვენი არის აუდიტორული მომსახურება, კერძოდ საგადასახადო რისკების შეფასება, საგადასახადო კონსულტაცია და ასე შემდეგ. ამ ნაწილში, აუდიტორული მომსახურების ნაწილში გვაქვს სხვადასხვა სეგმენტი, რაც გულისხმობს ყოველთვიურად მიმდინარე პროცესში აუდიტორული კუთხით სრულ ჩართულობას, მიმდინარე დეკლარაციების ჩაბარებაში, როგორც დახმარებას, ასე მათ გადახედვას და მასში კომპანიაში არსებული რისკების და კონკრეტულ დეკლარაციებში არსებული რისკების გამოვლენას და მათ აღმოფხვრაში მაქსიმალურ დახმარებას. ასევე გვაქვს სერვისი ამავე აუდიტორული მომსახურების ფარგლებში, რომ ჩავატაროთ, თქვათ, ყოველწლიურად საგადასახადო რისკების სრული შეფასება, მთელი წლის სრული ხარვეზების გამოვლენა, ან უხარვეზობის დადასტურება, მაქსიმალურად მიახლოებული, რაც შეიძლება წარმოშობილიყო, თქვათ, საგადასახადო შემოწმების პროცესში. ამავე დროს კომბინირებულად შეგვიძლია შემოგთავაზოთ ჩვენივე თანამშრომელი ბუღალტრის, ასე ვთქვათ, ბუღალტრული მომსახურებაც, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი თანამშრომელი ბუღალტერია მიმდინარე ბუღალტერიას ყოველდღიურ გატარებებს განახორციელებს ჩვენ კომპანიაში. შესაბამისად, მას ანალოგიურად ეყოლება აუდიტორი, რომელთანაც საჭიროების შემთხვევაში გაივლის შესაბამის კონსულტაციას. ასევე გულისხმობს, რომ ყოველწლიურად ან ყოველთვიურად დაგეგმვიდან გამომდინარე მოხდება აუდიტორული შემოწმებებიც. ამავე დროს გვაქვს კონკრეტულად ცალკე აუდიტორული შემოწმება, რომელიც გულისხმობს შესაბამისი დასკვნის შედგენას, სრული საგადასახადო რისკების შესახებ, სრული საგადასახადო რისკების გამოვლენას, ხარვეზების გამოვლენას, რაც კომპანიას საშუალებას აძლევს, რომ წინასწარ მზად იყოს ერთ შემთხვევაში მოსალოდნელი რისკების შესახებ, ამავე დროს დააკორექტიროს მასში არსებული ხარვეზები დროულად, რაც გადაარჩენს, ასე ვთქვათ, და სარგებელს მიიღებს იმ ნაწილში, რომ ამ ნაწილში პირველ რიგში ჯარიმა არ დაერიცხება, ვთქვათ, საგადასახადო შემოწმების შედეგად და აგრეთვე დროული კორექტირების შედეგად არ დაერიცხება აგრეთვე საგადასახადო საურავი. შესაბამისად, მინიმუმამდე დავა ის დამატებით საგადასახადო ვალდებულებები, რომელიც შეიძლება წარმოიშვას ამ კომპანიაში. ამავე დროს დახმარებას თავაზობთ კომპანიებს შემოწმების პროცესშიც, ეს შეიძლება მოხდეს, რაც ნუ გულისხმობს, რომ
შემოწმების არსებობის შემთხვევაში ხშირი იყო თქვათ აუდიტში მუშაობის პროცესში ის ხარვეზები რომ თქვათ თუნდაც გამოცდილ ბუღალტერს შეიძლება არ კონდეს ის ცოდნა რომელიც საჭიროა სწორი კომუნიკაციის წარმართვისთვის მიხვდეს სწორად და გაიგოს აუდიტის დეპარტამენტის მიერ წამოჭრილი საკითხები თუ რა სითხოვენ რატომ ითხოვენ როგორ ითხოვენ რა ფორმით ითხოვენ გვა გამოცდილება თუ ზუსტად მათთვის მისაღები ფორმით და ჩვენთვის მაქსიმალურად მარტივად როგორ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, რა ინფორმაცია რა კუთხით არის მისაწოდებელი, რა ნაწილში რა რისკები შეიძლება წარმოიშვას, ზოგადად ამ კომუნიკაციის წარმოება შეგვიძლია სრულყოფილად ჩვენ წარმართოთ. ამავე დროს პარალელურად გვაქვს შემთხვევები, როდესაც თქვათ იმ კომპანიებში, რომლებსაც ეხლა შეუვიდა შემოწმება და ჩვენთან აქამდე არ თანამშრომლობენ, ჩვენ ჩავატაროთ მაქსიმალურად სწრაფად საგადასახადო შემოწმება, სანამ აუდიტი დაიწყებს შემოწმებას და წინასწარ მაქსიმალურად სწორად გახდეს მათთვის ცნობილი თუ რა საგადასახადო რისკებთან შეიძლება კონდეს შეხება. შესაბამისად აგრეთვე იგულისხმება რა თქმა უნდა რომ ხარვეზების აღმოფხვრის შესაძლებლობის შემთხვევაში მაქსიმალურად ასეთი ხარვეზების აღმოფხვრა და თავიდანვე სწორი ინფორმაციის აუდიტისთვის მიწოდება. ანუ მე რასაც გეუბნებით რომ გივი თავისი ნიჭით და უნარებით იყო საუკეთესო. ის კი რომ ერთ-ერთი და საუკეთესო იყო. ამიტომ ვინც აპირებთ რომ ასე ვთქვათ ბიზნესზე წევით და ან აპირებთ რამე საქმიანობის დაწყებას და გინათ რომ გადასახადების კუთხით პირნათელი იყოთ, აბერ მე გაძლევთ რეკომენდაციას გივისთან და მის კომპანიასთან დაიჭირეთ ურთიერთობა და მშვიდად იქნებით. შესაბამისად აი ამაზეა საუბარი, რომ მიმართოთ და ეძებოთ, მე გირჩევთ კომპანიასთან, რომელსაც გივი ხელმძღვანელობს, მასთან დაიჭიროთ ურთიერთობა და ეს თემა, რასაც ახლა გივი მელაპარაკა, რომ მას შეუძლია ბუღალტრის სერვისის გაკეთება, რომ მხოლოდ ბუღალტრის მოიმსახურო. შეუძლია გააკეთოს თქვათ აუდიტორული სერვისი, რომ აუდიტის კუთხით მხოლოდ რაღაცა პერიოდულობით გადაამოწმოს მისი საქმიანობა. შეუძლია გადაამოწმოს რაღაცა კონკრეტული მიმართულება, კონკრეტული პერიოდები. შეუძლია სრულად, ანუ ეს სერვისი ძალიან მოქნილი არის და სწორედ ის არის ამ კომპანიის გამორჩეული, რომ ის თავის შესრულებულ სამუშაოზე შესაბამის ასე ვთქვათ გარანტიასაც იძლევა, რომელიც უზრუნველყოფილია შესაბამისი სადაზღვეო პოლისით. დანარჩენი რა ვიცი, გივით როგორ ვითარდებით, რამე რეგიონებში გააქთ არ გააქთ ფილიალებზე როგორ? რეგიონებში ამ ეტაპზე გვაქვს, პირველ ეტაპზე თელავში გვაქვს ოფისი, რომელიც საკმაოდ წარმატებით ოპერირებს ბაზარზე, ანუ ამ ნაწილმა მოგვცა საშუალება, რომ რეგიონებში დაბალი კვალიფიკაცია საკმაოდ პრობლემურია, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის საკითხი ბუღალტრის ნაწილში და ანუ იქაც ადგილზე ყოფი ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი კურირების ქვეშ სრულყოფილად აწარმოებენ იგივე მომსახურებას, რასაც ჩვენ ვეწევით თბილისში. თქვენი კომპანიები ვისაც ემსახურებით, რა სფეროებით იყოფა? რამე დარგებზე ხართ ორიენტირებული თუ ყველა ემსახურებით და ვინ არიან ეს კომპანიები რამდენი? ყველა სფეროს ემსახურებით, არ აქვს მაგას განსხვავება თუ რა სფეროში ოპერირებს. კომპანია საკმაოდ მზარდია, მოიცავთ საკმაოდ თითქმის უკვე ყველა სფეროს. საკმაოდ დიდ კომპანიებსაც, ძირითადად მაგალითად ანუ გამოირჩევა განსაკუთრებით დიდი კომპანიები ენერგეტიკულ სფეროში, აგრეთვე სამედიცინო სფეროში, სარესტორნო სფეროში და სხვა სფეროებში, თუნდაც გაზგაზამართისადგურების სფეროში, ასე ვთქვათ, და დანარჩენი წრეწულებიც უკვე ფაქტობრივად დიახ, სამედიცინოში დიახ, ჯანდაცვის გულისხმობ. ანუ საკმაოდ საინტერესოდ ვითარდებით, ხო? და თვითონ პროცესი, მე მინდა ახლა კიდე ერთი დამატებითი, რაც მე მომწონს ამ კომპანიის და რითაც ისინი სერვისს სრულად თავაზობენ. მოკლედ არის ეგეთი სიტუაცია, რომ კომპანიას ყავს ძალიან მაღალკვალიფიციური იურისტი, რომელსაც ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, ეს არის იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი რუსუდან ცერცვაძე, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი წარმატებული და ასე ვთქვათ ამ სფეროში მოღვაწე ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი არის, როგორც საგადასახადო სისტემაში არსებული დავების კუთხით, ისე სასამართლო სისტემაში და მე მინდა ალბათ სლათისაუბროს თვითონ რუსუდანი თავის იმით და ეს ძალიან კომფორტული არის რა, ზოგადად აი ბიზნესთან მიმართებაში, როდესაც კომპანია გემსახურება,
ერთი კომპანია, რომელსაც პირობითად ანდობ ბუღალტერიას, ანდობ აუდიტს, იქ თავისთავად მოდის იქ გარკვეული პროცესები, რომელსაც საჭიროებს დახმარებას და აი ეს სერვისი ძალიან კომფორტულია, რომელსაც იურიდიული სერვისიც მოყვება და იქ არის შრომითი ხელშეკრულებების, იქ არის სხვადასხვა დავები, იქ არის სამოქალაქო დავები, იქ არის რაღაცა ხარვეზები, ამისი გამოსწორება და როდესაც ერთი კომპანია ამ ყველა სფეროს გიგვარებს, ეს საკმაოდ კომფორტულია, მე როგორც ბიზნესიდან გამომდინარე საუბრობ და ალბათ ამის თაობაზე გივი და რუსუდანის თვითონ გვესაუბრებიან. ჩვენ მომსახურების სერვისებთან ერთად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, ასე ვთქვათ, დავების წარმოება, რაც გულისხმობს და საკმაოდ ხშირია, როდესაც კომპანიები მიმდინარე პროცესში სრულყოფილად არ აქცევენ ყურადღებას, არ ყავთ კვალიფიციური ბუღალტერია, ან წარმოიჭრებათ სხვადასხვა შემოწმების შედეგად ისეთი საკითხები, რომლებზეც მათ დამატებით საგადასხადო ვალდებულების წარმოშობას გამოიწვევს, ამის შემდგომ ჩვენი ჩართულობა მათი ამ კომპანიის პრობლემების მოგვარებაში, რომელიც ხშირ შემთხვევაში საკმაოდ დიდია. წერანდაც მოგახსენეთ, ის მომსახურებები გამურიცხავს ასეთი პრობლემების არსებობას, შემდგომ და მოულოდნელ წარმოშობას, თუმცა პრაქტიკაში საკმაოდ ხშირია. ამ ნაწილში თავაზობთ სრულ სერვის, როგორც შემოსავლების სამსახურში, ისე ფინანსსამინისტროს სისტემაში, აგრეთვე სასამართლოში, სრულ ხარდაჭერას და პრობლემების მაქსიმალურად მოგვარებას, უკვე წარმოშობილი პრობლემების. ამ ნაწილში საკმაოდ დიდი როლი უჭირავს იურიდიულ მომსახურებას, იურიდიულ ნაწილს, რადგან ქალბატონ რუსუდანი მოგახსენებთ, ჩვენი იურისტი. მოგესალმებით, მე გახლავართ კომპანია Audit Consulting-ის იურისტი. ჩვენ გთავაზობთ სრულ იურიდიულ მომსახურებას კომპანიის დამფუძნებელ დოკუმენტაციის რევიზიის, შედგენის და რეგისტრაციიდან სასამართლო დავების წარმოებამდე. ჩვენ ძირითადი მიმართულება, რამდენადაც Audit Consulting-ია საგადასახადო აუდიტს აწარმოებს, ეს არის საგადასახადო დავები, რომელშიც წარმომადგენლობას უწევთ ნებისმიერ კომპანიას, როგორც ფინანსსამინისტროს სისტემაში, ასევე საერთო სასამართლო სისტემაში, მაგრამ ამით არ შემოვიფარგლებით. შეგვიძლია იურიდიული დახმარება გაგიწიოთ ნებისმიერ კორპორატიულ, სამოქალაქო, შრომით თუ სხვა დარგებში. შეგვიძლია მოვამზადოთ ნებისმიერი იურიდიული დოკუმენტაცია დაწყებული შრომითი ხელშეკრულებებით, მარტივი ხელშეკრულებებით, ასევე რთული საერთაშორისო მრავალმხრივი საგამონაკლისო და კომპლექსური ხელშეკრულებებზე მაქვს საუბარი დოკუმენტაციის შედგენაში, ამ დოკუმენტაციის შედგენისას კონსულტაციის გაწევაში, ნებისმიერი სამართლებრივი იურიდიული ურთიერთობის შეფასებაში, რისკების გაანალიზებაში და ასე შემდგომ. ამასთან უწევთ სრულ იურიდიულ კონსულტაციას ნებისმიერ საკითხზე, რომელიც შეიძლება წარმოიშვას კომპანიის მართვისას. ძირითად შემთხვევებში კომპანიებს პრობლემები ექმნებათ იგივე არაკვალიფიციური იურიდიული მომსახურების მხრივ, არასწორი სადამფუძნებლო დოკუმენტაციის შედგენისას და ზოგადად ეს იწვევს შემდგომ ისეთ პრობლემებს, რომლებთან მოგვარებაც კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მეტ დროს მოიცავს, ვიდრე თავის დროზე აღნიშნული დოკუმენტაციის სწორი შედგენის შემთხვევაში მოხდებოდა. რას გულისხმობ? ჩვენ შეგვიძლია მოვამზადოთ სამართლებრივი დოკუმენტი, დასკვნა იმ დოკუმენტაციაზე, რომელიც დღეისათვის კომპანიას კონკრეტულად აქვს, გამოვასწოროთ აღნიშნული ხარვეზები, იგივე ახალი წესდების დამტკიცება, იგივე პარტნიორთა შეთანხმების ახალი ფორმით გაფორმება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კლიენტებთან ხელშეკრულების პროექტების მომზადება, ეს იქნება სამუშაო დრაფტი, ასე ვთქვათ, კონტრაქტები თუ საგამონაკლისო კონტრაქტები, რომელიც უკვე გარკვეულ რთულ სამართლებრივ ურთიერთობებს მოიცავს. შემდგომ არის გარკვეული პრობლემები საგადასახადო დავის წარმოებასთან დაკავშირებით, ეს არის ზოგჯერ სუფთა იურიდიული და არა დარიცხვის თემა, იგივე შემიძლია ვთქვა ცრუმაგიერობის თემაზე, რომელიც საკმაოდ დიდი და წარმატებული გამოცდილება გვაქვს, ჯერჯერობით სტატისტიკა ჩვენ სასარგებლოდ მეტყველებს. ცრუმაგიერობის გარდა არის იქ გარკვეული ვადების დაცვა, გარკვეული იურიდიული მომენტები, ვინ არის კომპანიის მმართველი, ვის აქვს პასუხისმგებლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხება საგადასახადო დავებს. რაც შეეხება სამოქალაქო სამართლებრივ დავებს, არის ძირითადად ქონების რეგისტრაციაზე, პარტნიორებს შორის ურთიერთობაზე, წილების გაყოფაზე, ამ წილების შეფასებაზე, ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი
სიგნალები გვაქვს სახელმწიფო პრივატიზებულ ქონებებთან დაკავშირებით, რომლის დროსაც დაუშვათ კანონმდებლობის ცვლილებების გათვალისწინებით დღეისათვის სულ სხვა მდგომარეობა და სხვა მდგომარეობა იყო მათი პრივატიზებისას, არ იყო რეგისტრირებული, არ რეგისტრირებული იყო გვიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასაც საკმაოდ დიდი და ვრცელი გამოცდილება გვაქვს. ასევე ჩვეულებრივი სახელშეკრულებო სამართლიდან წარმოშობილ დავებთან დაკავშირებით გვაქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება როგორც სასამართლოში, ასევე არბიტრაჟში. შეგვიძლია წარმოვადგინოთ თქვენი ინტერესები, მაქსიმალურად დავიცვათ და მაქსიმალურად განვახორციელოთ, ვახდინოთ თქვენი სამართლებრივი უფლებების რეალიზაცია სასამართლოში კერძო პირებთან და ფიზიკურ პირებთან, ასევე ფიზიკურ პირებთან ურთიერთობაში. რეალურად შეგვიძლია შემოგთავაზოთ კორპორატიულ სფეროში ნებისმიერ მიმართულებაზე სრული ამომწურავი და კვალიფიციური კონსულტაცია. შეგიძლიათ ყველანაირი სახის დოკუმენტი, რომელიც თქვენთვის ელემენტარული კომპანიებს ექმნებათ პრობლემები იმის გამო, რომ არ შეუძლიათ წერილის ჩამოყალიბება რეალურად, რა უნდათ, რისი მოთხოვნის უფლება აქვს და ვის უნდა მოთხოვონ აღნიშნული პრობლემის მოგვარება, იქნება თუნდაც შეკითხვა ან თუნდაც სერვისის მიღება. ამაშიც არის ძირითადად პრობლემა, რასაც ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ. მთავარია გაგვისაზღვრონ ამოცანა, რა მიზნის მიღწევა უნდა და ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურ მომსახურებას გავუწევთ. რაც შეეხება, ალბათ გივიმაც ისაუბრა ამასთან დაკავშირებით, ჩვენ შეგვიძლია ქონების რეგისტრაციასთან დაკავშირებული ნებისმიერი მომსახურების გაწევა. მოკლედ, როგორც შევაჯამოთ წეღანაც გითხარით და ეხლა გაზუსტებით მინდა ვთქვა, რომ აი ნებისმიერი ბიზნესი, ახლა ჩვენ რაღაც სოფლის მეურნეობას ვაშუქებთ, ეხლა ფინანსურ სფეროზე გავაშუქებთ და ყველა ბიზნესის ნელ-ნელა გაშუქებას დავიწყებთ ჩვენი ტელევიზიის საშუალებით და რომელიც ბაზარს თავაზობს მაღალ პროფესიონალურ, ასე ვთქვათ, მაღალ ტექნოლოგიურ და ასე ვთქვათ, საინტერესო მიდგომებს. ყველას გირჩევთ, რომ თავიდანვე კვალიფიციური კომპანიები მოძებნოთ, აი ესეთი როგორიც არის, ვთქვათ, აუდიტ კონსალტინგი, დაიჭიროთ მასთან ურთიერთობა და პირობითად შვიდათ იყოთ შემდგომი თქვენი საქმიანობის პერიოდში, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი საქმე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი გამოცდილება აქვს, როგორი ავტორიტეტი აქვს, რა საქმიანობით იყო. არ შეიძლება ესე უცხოდ ქუჩიდან გაჩნდეს ვიღაცა და მან რაღაცა კვალიფიკაცია და თუ მას არა აქვს გარკვეული ბექგრაუნდი, მას არა აქვს გამოცდილება, ავტორიტეტი, აი რასაც გივიმ ეს კომპანია აწყო, ეს არის სრულად დაფუძნებული მისი მთელი შემადგენლობა, კომპანიის ყველა თანამშრომელი, ეს არის გამოცდილი აუდიტორები, გამოცდილი წლების მანძილზე იურისტები, გამოცდილი სპეციალისტები და თვითონ კომპანია უდგას ამას უკან და ის არის ამ ყველაფერი პრობლემის გარანტორი, რომ ასე ვთქვათ, ვინც ამისი კონტრაქტორი იქნება, ისინი ასე ვთქვათ, დაცული იყვნენ ხარვეზების ან არასწორი გადასახადების გადახდისა და სხვა რაღაცა ისეთი ნიუანსებისგან, რომელმაც შეიძლება მის პრობლემები გამოიწვიონ. ამიტომ ჩვენ უწევთ რეკომენდაციას ამ კომპანიას და რა ვიცი, გივი, თავიდან ბოლომდე მე რაც გითხარით ამისი, როგორც დასტურად გითხრათ, რომ ეს საუკეთესო იყო და საუკეთესო არის კიდეც და შინაარსობრივად ბუღალტრული, აუდიტორული, რომელიც გადასახადებთან არის დაკავშირებული, მასთან მიმართებაში მე ცალსახად აი მათ შემელია მივენდო მის კვალიფიკაციას და მის მომსახურებას.